რა შენი და ჩემი ობიექტურობა გავაშუქოთ. ნახოთ, შენი გადაღებული მასალა, ჩემი გადაღებული მასალა. ზუსტად რომ თამა საქართველოს ნახა. ხო, ობიექტური ხალხ ბატონო ქეთი. რა ინფორმაციაზე დაგომით გაავრცელეთ, არასწორი ინფორმაცია საინტერესოა. მე რა სუსტური ინფორმაცია. ერთი წუთი თქვენ არ გეკითხები, გეკითხები ქეთი. მე ჩვენი მოხალხე ვარ, რომელსაც ძალს ყველა. დაგვარები მიწერია, ვინ გითხრა თქვენზე? რურუ არის გვარად ის მასწავლებელი სახელი ნამდვილად არ მახსოვს მე თელ ყველა კუთხეში მისნობენ მე ვარ მსხოლი კაცი უბრალო მსხოლი კაცი ყველა მისნობდა ვინმე რა ინფორმაცია თვითონ და მე საკრებულო წევრი ვარ ნახა რომ არასწორი იმას გავაცხადე და ამას უბრალო არ არის ეს იურა მილია ჩვენი მოქალაქე მსხოლი მუშა ინფორმაცია იყოს რომ აღიარა თვითონ ჟურნალისტმა მაგრამ სხვა მითხრა არის ის ვინ უთხრა ეს ჩემი სახელია საკრებულო წევრი ვარ. ანუ გამოვასწორებ კონკრეტულად რა ინფორმაციაზეა საუბარი? კონკრეტულად როგორც მე ვითხოვ საკრებულო წევრი ვარ. ზინამდვილში არავა საკრებულო წევრი. არა, მაგასაც და თავისი აზრი მეტი არაფერი არ იყო. აბზანდებით საკრებულო წევრი. ბარ ჩვეულებრივი მოხდა. ამის გადამოწმე მარტივად შეიძლება და ევან არ გამოყადა თავისი აზრი, კი ეყედავდი თქვენი ორი სიტუაცია იყო, თქვენ სიტუაცი და ეს ახლავე ასე აღწერილი ეს ინფორმაცია საერთოდ თუ ინფორმაცია ყოველდღე, იმიტომ ვთქვათ რომ გავაკვირდეთ ეს რა. მე უბრალოდ მაინტერესებდა ახლა სპეციალურად ჩამოყვეთ ჩემს არა. ხო სპეციალურად რა დაგაზო ისე ვარ გამოჩენილი ინტერნეტში, ვიდრე საყუნო და 183 გამოდის რა კრიტი არა სპეციალური რეალური კადრები. ჰა? რეალური კადრები იყო მე უბრალოდ რაც იყო ლაპარაკობდი ხო? ჩვენც რაც იყო ის გადაიღებდი. ხო, კი. რას იყო ის კი გადაიღე, მაგრამ რას არ იყო ის ხომ მიაზერე მე? ნახა, მიწერაზე გითხარი თქვენმა სოფლელებმა გითხეს, ვინც იქ იყვნენ იმ შეხვედრაზე, იმ ადამიანებმა მითხეს თორე. ამისთანა იგი თქვენთან არ უნდა მოხდეს. იგი ზუსტი ინფორმაცია. სამი ადამიანი გეტყვის, რომ ის არის. ზუსტი ინფორმაცია, როდი დაიწყებს საკრებულოში მუშაობაო და რატომ მიიღე? რატომ მიშლიხე? გამაგები. რატომ მიშლიხე? არაფერს არ გიშლიხე. თქვენ არ გეუბნები, რატომ მიიღე? შენ გონი ახლა ნანაფაჟავასავით მე ნერვზე მომშლი, ვერ მომშლი შენ. მაგრამ მე შენ აუცილებლად მაქვს შენ